ვარდან ჩიბერიძე, 6 წლის. ვსწავლობ იურის სკოლაში. ცეკვა არ მიყვარს, მაგრამ დავდივარ, ისე ფეხბურთი მიყვარს. კიდე მიყვარს ბოქსი და მაგრა ვჩხუბობ. ჩემი ჰობია ჩხუბი. პირველად რო ვიჩხუბე ვიყავი 5 წლის. ბაღში რო ვიღაცა გავაბრაზა, მე უთხარი ნუ მაბრაზე მეთქი და ნე ასე მითხრა მეთქი და ვთხლი შე. ასე დავარტყე და ძალიან ეტკინა. მართალი ვიყავი და იმსახურებდა. ყველაზე მაგრა ვიჩხუბე სკოლაში. ერთი გოგო მოვსწრებდა და კიდე შარვალი ჩამხადა. რო გავმოდი, ასე მქოჩავდა უკან. მერე რო გავმოდი, ასე ვკრუნებულმა და ფეხი ჩავარტყი. გოგოსთან ჩხუბი არ მიყვარს, იმიტომ რომ მეცოდება და მაგრა თარბურტა. მინდა ბოქსში შევიდე და ვინც გამაბრაზებს ყველა გავლახო. თუ არ გამაბრაზებენ, არ გავლახავ, იმიტომ რომ კარგი ბიჭი ვარ. მე ასევე მიყვარს ფეხბურთი, მაგრამ ჯერ არ დავდივარ. მაგრამ ახლა სულ ვთამაშობ მეგობრებთან ერთად. მე ვარ ძალიან კარგი მეკარე. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ხვიჩა კვარაცხელია. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. მე მინდა ნაკრებში ვითამაშო 10 ნომრი. სახლში მაქვს ხვიჩას ფორმა და 7-იანი მაწერია. მე მინდა მქონდეს ჩემი ფორმა და უკან მეწეროს ათიანი და ბერიძე. ჩემი სკოლა მიყვარს, იმიტომ რომ სასადილო ლამაზ ფერებშია და საუკეთესო მეგობრები მყავს. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ლუკა კინწურაშვილი. ყველაზე მშვიდია თომა ბერიძე. ყველაზე ცელქია ნინა. ძალიან კაი გოგოა, როცა სათვალე უკეთია. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და სიმპათიური. ამ ეტაპზე შემყვარებული არ მყავს, მაგრამ ადრე მყავდა. იმ გოგოს იმიტომ დავცილიდი, რომ ნერვებს მიშლიდა. შენზე ძლიერი ვარო და ასე მიჩვენა. ცოლს რომ მოვუყვან ვიქნები 23 წლის. შვილებს დავარქმევ თემურის, გიორგის და მაგენეს. ჩემ ცოლს დავარქმევ ნიცას. ჩემი საყვარელი მასწავლებელია ნინო ჭელიძე. იმიტომ რომ ბებოს ეუბნება რომ ჭკვიანიაო. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. თუ ფეხბურთელი ვერ გამოვალ, მაშინ გამოვალ ტაქსის მძღოლი. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ბებია, ბაბუა, ჩემი და და ჩემი ძმა. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 4 წლის და ჰქვია ლუკა. ის არის მხიარული და ჭკვიანი ბიჭი. ჩემი აზრით ლუკა რო გაიზრდება, გამოვა პრეზიდენტი. ახლა აქ არის ველოდება და თუ გინდა გაგაცნობ. აი ეს არის ჩემი საყვარელი ძმა ლუკა. ჩემი და არის 1 წლის და ჰქვია მართა. მართა არის ლამაზი, მტირალა და არ მყვარს ჭამა. მართა ალბათ გამოვა ექიმი. მამიკო არის ჩემსავით სიმპათიური, მოჩხუბარე და უშიშარი. დედიკო არის ლამაზი მზმუნელი და ძალიან უყვარვარ. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული ლობიო. ჩემი ცოლი ყველაზე გევრელად გააკეთებს არაჟნიან პურს. ისე ჩემი საყვარელი საჭმელია წვნიანი. მე უკვე ხუთი დღეა ვචაყობ ასამარ თვეში. ძალიან მომწონს მეგობრობა, იმიტომ რომ კაი გოგოები არის. ჩემს სრული ჯავხი რომ მქონდეს გავხდებოდი მილიონერი. ბევრი ფული რომ მექნება დავხარჯავ იმაში რომ მოტო ვიყიდო. მოტოციკლეტი არის ჩემი ოცნების საჩუქარი. მე ისეც მილიონერი ვარ, ხუთი ცალი 100 ლარი მაქვს. ორი ბაბუა მომცა და სამი ფერია მომიტანა. ახლა ვაგროვებ ფულს და უნდა შევაგროვო 2000 ლარი. მერე ვიყიდი მოტოციკლეტს და მოვიყვან ცოლს. წინა მონაწილემ მიტოვა შეკითხვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ყველაზე ცნობილი ადამიანი არის ჩემი ზორი ბაბუა. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რამდენი წლის და ახლა რო იყოს? მე მაგალითად მინდა ვიყო 100 წლის. იმიტომ რომ 100 ლარები მაქვს. ბედნიერება არის სკოლაში ყოფნა, კიდე დედიკოზე ჩახუტება და მოტოსყიდვა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..